შეგვიძლია გავხსნათ დღევანდელი სხდომა ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის. Მინდა უბრალოდ მცირე განცხადება გავაკეთო და იმედი მაქვს, რომ ყველას მოსაზრებას გამოვხატავ. Რა თქმა უნდა, უზარმაზარი მწუხარება მინდა გამოვხატო გუშინ მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით, ფემიციდის კიდევ ერთ შემთხვევასთან დაკავშირებით, რომელიც ენითა უწერელი ვანდალიზმი ერთის მხრივ და მეორეს მხრივ საზოგადოდ ტრაგედია, რომელიც აი სრულიად არანორმალურ მასშტაბებს იღებს და რასაკვირველია ყველა სახელით გამოხატავს სამძიმარს გარდაცვლილის ოჯახის მიმართ. საზოგადოდ ეს არის პრობლემა, რომელიც უკანასკნელი წლების განმავლობაში განსაკუთრებულ ყურადღებას მოითხოვს ყველა ჩვენგანის მხრიდან და ძალიან აქტიურ ჩართულობას. Ძალიან დასანანია და სამწუხაროა, რომ ასეთი საკითხით გვიწევს დღევანდელი სხდომის გახსნა დღეს 25 ნოემბერს, როდესაც არის ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღე. ეს არის დასანანი, ეს არის დღე, როდესაც განსაკუთრებულად უნდა უბრალოდ ვაჯამებდეთ წლიდან წლამდე გაკეთებულ საქმეებს იმ მიმართულებით, რასაც ჰქვია ეფექტიანი ბრძოლა ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ. სამწუხაროა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ასეთი ამბით გვიწევს ამ თემაზე საუბრის დაწყება. ყველა ჩვენგანის მოვალეობაა, რა თქმა უნდა, რომ კატეგორიულად და უპირობოდ დაიგმოს ყოველგვარი ძალადობა და რასაკვირველია განსაკუთრებით ფემიციდის შემთხვევები საზოგადოდ, მით უმეტეს როდესაც ასეთ სრულიად ენითა უწერელ ვანდალიზმთან გვაქვს საქმე. დღეს ბატონებო, ერთი საკითხია დღის წესრიგით წარმოდგენილი და ესეც უკავშირდება სიმბოლურად საკითხს, რომელიც ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის გააქტიურებას გულისხმობს. მოგეხსენებათ, რომ მათ შორის სტამბულის კონვენცია ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს სამართლებრივ ინსტრუმენტად მიიჩნევა თანამედროვე კაცობრიობის მიერ ქალთა მიმართ ძალადობის მიმართულებით და სტამბულის კონვენციიდან გამომდინარე, რომლის რატიფიკაციაც საქართველომ მოახდინა და არაერთი უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი გადადგა მიმართულებით, რომ ჰარმონიზებული იყოს ჩვენი კანონმდებლობა საერთაშორისო საუკეთესო სტანდარტებთან, რჩება გარკვეული საკითხები, რომელთან დაკავშირებითაც მუშაობა კვლავ წასამართია, გარკვეული გადაწყვეტილებები მისაღებია და შესაბამისად რამდენიმე ასეთი საკითხი უკავშირდება სქესობრივი დანაშაულების ახლებურად განსაზღვრას, დეტერმინირებას. შესაბამისად ამაზე არაერთხელ ითქვა მათ შორის საჯაროდ, მათ შორის 12 პუნქტიანი გეგმაზე მუშაობის ფარგლებშიც, რომ ჩვენ გეგმავთ, რომ გარკვეული ნაბიჯები გადავდგათ და მათ შორის ეს გულისხმობს თემატური მოკვლევის განხორციელებას. ამ შემთხვევაში იგულისხმება გარკვეული საკითხების ირგვლივ, რომელიც კიდევ ერთხელ მეორებ უკავშირდება სქესობრივი დანაშაულების ახლებურად განსაზღვრას და რეფორმირებას ჩვენი კანონმდებლობისას. აქ არის რამდენიმე საკითხი, რომელიც საჭიროებს, რა თქმა უნდა, დამუშავებასა და შესწავლას. პირველი, ეს უკავშირდება საერთაშორისო საუკეთესო გამოცდილების მოძიებას, გაანალიზებას იმ მიმართულებით, რაც უშუალოდ სამართლებრივი დეფინიციებს უკავშირდება, და მეორე, არანაკლებ მნიშვნელოვანი, ჩვენ დაგვჭირდება იმის ცოდნა, თუ რა შესაძლო საფრთხეები შეიძლება უკავშირდებოდეს ასეთ ტიპის გადაწყვეტილების მიღებას. საფრთხეებში იგულისხმება არა იმის შეუქცევადი და უარყოფითი და ნეგატიური მოვლენები, არამედ ისეთი საკითხები, რომელსაც ესაჭიროებოდეს შეიძლება დაზღვევა. შესაბამისად, ეს წინასწარო ქონდეს, ეს გაანალიზებული და დაზღვეული, აქედან გამომდინარე ფიქრობთ, ეს კარგ შესაძლებლობას გააჩენს საიმისოთ, რომ გადაწყვეტილებებიც იყოს უფრო მეტად მომზადებული საიმისოთ, რომ ნებისმიერი უარყოფით ფაქტორისგან იყოს გადაწყვეტილება დაცული და შესაბამისად მთლიანად სრულად დადებით ეფექტზე იყოს ორიენტირებული. ამიტომ ჩვენ შემოთავაზებაც გვაქვს ამასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება ჩამოყალიბდეს ეს კითხვები, საკითხები ამ შემთხვევაში. პირველი, ეს გახლავთ საუკეთესო საერთაშორისო გამოცდილების შესწავლა, რა ძირითადი სახესხვაობებია და თითოეული მათგანის უპირატესობისა და ნაკლოვანი მხარეების შესწავლა ცალკეული დანაშაულების მიხედვით, რომელსაც ესაჭიროება ცვლილება. მათ შორის რამდენიმე დანაშაულია და შეიძლება ეს თვითონ ჯგუფმაც განსაზღვროს თუ რომელისა, თუმცა ეს მოკლეულია უკვე მათ შორის თემატური მოკლევებით. და მეორე, ეს გახლავთ საკანონმდებლო ცვლილებებით მოსალოდნელი შესაძლო რისკების იდენტიფიცირება, რომელთან დაკავშირებითაც აუცილებელი ან მიზანშეწონილია დამზღვევი ღონისძიებების დაგეგმვა ამ საკანონმდებლო ცვლილებების კვალდაკვალ.
ამ დრომდე მე მაქვს ინფორმაცია რამდენიმე ადამიანისგან, რომელიც გამოხატა სურვილი, რომ თემატური მოკვლევის ჯგუფში იყვნეს გაწევრიანებული. Პირადად მეც მაქვს ამის სურვილი, ასევე არიან გენდერული თანასწორობის მოქმედ საპარლამენტო საბჭოდან არიან ბატონი გიორგი ცაგარეიშვილი, ასევე ნინო იობაშვილი და ბატონი ლევან იოსელიანი, რომელმაც გამოთქვეს სურვილი ამ დროისთვის. Ჩვენ შეგვიძლია ასე შევთანხმდეთ, დღეს მივიღოთ ეს გადაწყვეტილება და შესაბამისად დავტოვოთ, თქვათ, აი ერთი დღე ან თქვათ ორ შაბათის ჩათვლით ავიღოთ პერიოდი და ვინც მოგმართავს, შესაბამისად შეგვიძლია რომ გავაწევრიანოთ და ამგვარად ავსახოთ უკვე საბოლოო დასკვნაში ამ ჯგუფის შემადგენლობაც. Колегебо, თუ არის კითხვები ამ საკითხებთან დაკავშირებით ან გასაზიარებელი მოსაზრებები, დიახ, დავით. Მოგესალმებით, колегебо. Ძვირფას თავმჯდომარე, რომ მე და ჩემი დამოკიდებულება გამოხატო ამ საკითხისადმე და წინასწარბოდის ვიხდი შეიძლება ხანდახან შემამჯელობა რაღაც ხისტი სახე მიიღოს რა, იმიტომ რომ მართლა ასე არის, აქ მარტო დაგმობით, ცნობიერების ამაღლებით და კონვენციასთან შეერთებით. Უბრალოდ საქმე წინარწავა. Უბრალოდ არაფერი არ მოხდება ამ ისევე როგორც მაგალითად მოკლევით, თუ კი ის ფოკუსირებული არ იქნა საჭიროებებზე და ავხსნით ჩვენ მოსაზრებას რას გულისხმობ ამაში. Რომ გადავხედოთ ამ საკითხს თუნდაც საქართველოში, აი წელიწადი არ გასულა რომ რაღაც კვლევა არ ჩატარებულიყო ამ საკითხზე. შედეგი მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში. Ბოდიშს ვიხდი რომ რაღაც ხაზგასმას გავაკეთებ, ნუ ჩავამართოთ იმაში, რომ რაღაცა მე ვიცი ის, რაც ხომ არ იცის, მაგრამ ნებისმიერი ასეთი ტიპის საკითხი შედგება სამი, არა ერთი, არა ორი, არა 17, არამედ სამი კომპონენტისაგან, რომელთაც ეწოდებათ პრევენცია, დეტექცია, რეაგირება. პრევენცია, დეტექცია, რეაგირება. პრევენცია, დეტექცია, რეაგირება. ყველა ის კვლევა, ყველა ის კონვენციასთან მიერთება, ყველა ის დაგმობა, ყველა ის არ ვიცი ცნობიერების ამოღლება რაც იყო, უხეშად 80% ეძღვნება რეაგირებას, 20% დეტექციას და 0% პრევენციას. ჩემი აზრით სამწუხარო რეალობა ეს არის. რაც არ უნდა იქ გავამკაცროთ, საკამდელო ჩარჩო, არ ვიცი რა შედეგი ექნება ამას უბრალოდ, რა, იმიტომ რომ აქამდე არ ქონია შედეგი. Ამიტომ ამ თემატურ მოკლევაზე ჩემი მოსაზრება იქნება, რომელსაც გაგიზიარებთ, რა თქმა უნდა, სიამოვნებით, რომ კიდე ერთხელ ღია კარებებს ნუღა გავტეხავთ და აქცენტი გავაკეთოთ იმაზე, რომ ჯერ ერთი პრევენცია, დეტექცია, რეაგირებიდან დეტექციაში არის რაღაც 10-14 ძირითადი მიზეზების ჯგუფი, რაც ზეგავლენას პოვლობს ქართავმართ ძალადობაზე. რომელი არის საქართველოში დომინანტური, რომელი არის მზარდი ამ ფაქტორებიდან, ამაზე დაფუძნებით პრევენციის და არა რეაგირების, პრევენციის რა მექანიზმები შეიძლება შეიქმნას. ეს არის თორე, ნუ დავგმოთ და ვიყოთ ესე, მეც გმობ, კი ბატონო. ბატონო დავით, ეს დაგმობა მხოლოდ განცხადება იყო, ეს თემატურ მოკლევას არ უკავშირდება, ფემიციდს არ უკავშირდება. საერთოდ არ არის კავშირში ეს ერთ მეორესთან. ფემიციდს რაც შეეხება, ამაზე სამუშაო ჯგუფი შექმნილია და იქ აიხლა რაც თქვენ ბრძანეთ, ზუსტად იგივე მაქვს ნათქვა. აი ზუსტად ერთ, აი ალბათ სიტყვა სიტყვითაც შეიძლება ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ზუსტად ეს მინდოდა იმ სამუშაო ჯგუფის ფარგლებში ეს გამოგვეკვეთა, რომ მაგალითად მიზეზები მეცნიერულად შესავლიყო, არის ამის კრიმინოლოგიურ გამოცდილება მათ შორის, რომ როგორ შეიძლება ამის განსაზღვრა, რა შეიძლება იყოს ფაქტორი. Იქ არის რა თქმა უნდა, ხა მესმის ფიგურალურად ნათქვამია, რომ პრევენციაზე 0%-ია, იმიტომ რომ არის რეალურად საპრევენციო მექანიზმები, უბრალოდ რამდენად ქმედითია ესეც გაზომვადია. გაზომვადია, იმიტომ რომ მაგალითად არის საუბრები მაგალითად ბიუროკრატიულ პროცედურებზე, მაგალითად შემაკავებელი ორდერის გამოცემისას, მისი ახსრულების მექანიზმების ხარდაჭერაზე და ასე შემდეგ, ეს სამუშაოა. ის სხვა არის. Აქ სულ სხვა მიმართულება გვაქვს ამ შემთხვევაში აღებული ამ თემატური მოკლევის ფარგლებში და ეს ფემიციდთან კიდევ ერთხელ მეორებ, მაგალითად შეიძლება მოვიცე, იმიტომ რომ რაც მე მოვისმენდი, ნუ შეფასდილება შეაქვს და რაც არის. არა, ხო და ჩემი ბრალია მაპატიეთ, რომ ეს ისე ვერ გამოვხატე, ეს კავშირში არ არის. უბრალოდ აქ არის რა, კონვენციური მოვალეობა, რაც აქვს საქართველოს იმ ფონზე, როდესაც რატიფიცირებულია კონვენცია, შესაბამის კონვენცია ითვალისწინებს ვალდებულებას, რომ დეფინიციები ცალკეულის კესობრივი დანაშაულებისა გარკვეულ პრინციპებს ემყარებოდეს. შესაბამისად იქ არის გარკვეული დეფინიციები, რომელიც უნდა შეიცვალოს. ამ ცვლილების პროცესში უბრალოდ არის ეს ყურმოკვრით არა, ეს წაკითხული და გაანალიზებულია, რომ მაგალითად ზოგიერთ კატეგორიის დანაშაულთან მიმართებაში არის რამდენიმე მოდელი და რომელშიც სხვადასხვა ევროპულ სახელმწიფოებს აქვს განსხვავებული მოდელები. უბრალოდ ალბათ დაგვჭირდება მეცნიერულად მათ შორის შესწავლა იმისა და უფრო არა ემპირიულად და ესე პირადი შტაბეჭდილების დონეზე, არამედ კარგად განსაზღვრული მეთოდოლოგიით შევისწავლოთ, რომელი
modeli იქნება რომელზე უკეთესი რა საფრთხეებია თითოეულ მათგანთან დაკავშირებული სად შეიძლება იყოს ნაკლოვანება ამაზეა საუბარი ოღონდ მე კიდევ ერთხელ ბოდიში ვიხდი რომ ეს თავიდან რომ კაფეოთ არ თქვი და მართალი ბრძანდები დავიწყე უბრალოდ იმის დაგმობით რაც არის ის გუშინდელი შემთხვევა და ზოგადად ფემიციდი ოღონდ ამ თემას მე ეს თემატური მოკვლევა არ უკავშირდება უბრალოდ ორივეს ერთი ქოლგა აქვს რომ ორივე ქალთან მიმართ არის კავშირში თორე ის ფემიციდი ცალკე სამუშაო პროცესია და იქაც აი რაც თქვენ ბრძანეთ აი ზუსტად ამას აბსოლუტურად გეთანხმებით ამაში რომ ეს არის მარტივი პარადიგმა ამ შემთხვევაში რომ პრევენციაზე უნდა იყოს ორიენტირებული იმიტომ რომ რეაგირება მათ შორის ფასეულია იმ თვალსაზრისით რომ პრევენციის ფუნქცია აქვს იმასაც ამ თვალსაზრისით უნდა იყოს ეს ასე კი აბსოლუტურად გეთანხმებით ეს ასე არ ვიცი თუ არის სხვა მოსაზრება ან კითხვა საკითხის ირგვლივ მაშინ აი რომ შევაჯამოთ ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ მუშაობა შევთანხმდეთ ორ შაბათის ჩათვლით ვინც მე მომაწვით ინფორმაციას რომ აქვთ სურვილი მათ შორის სხვა კოლეგებსაც და ნუ შემოვიფარგლებით მხოლოდ კომიტეტის წევრებით ვისაც ექნება სურვილი რომ ამ თემაზე ვიმუშაოთ ერთად თემატური მოკვლევის ფარგლებში შესაბამისად ეს აისახება დასკვნაში და საბოლოო ჯამში ასე განისაზღვრება შემადგენლობა ამ თემატური მოკვლევის ჯგუფის განსასაზღვრი იქნება უბრალოდ ხანგრძლივობა მუშაობის და ვფიქრობ და ვარაუდობ რომ ამ შემთხვევაში ავიღოთ ალბათ მაქსიმალური პერიოდი რომელიც ჩვენი რეგლამენტით არის გათვალისწინებული თუმცა შევეცადოთ რა თქმა უნდა რომ რაც შეიძლება სწრაფად იყოს უბრალოდ უცხოური გამოცდილების გაცნობა არ არის ხანმოკლე და მარტივი პროცედურა ჩვენ შეიძლება დაგვჭირდეს მათ შორის ამ დრომდე გამოუკვლეველი მასალების შესწავლა და შესაბამისად ამას შეიძლება გარკვეული დრო წაიღოს ამიტომ ჩემი შემოთავაზება დაახლოებით ასეთია არის თუ არის კიდევ სხვა კითხვები ან კომენტარები თუ არა შეგვიძლია გადავიდეთ კენჭისხრის პროცედურაზე და გადავწყვიტოთ ეს საკითხი. მაშინ დავსვათ კენჭისხრაზე ვინ უჭერს მხარს თემატური მოკვლევის ჯგუფის შექმნას ამ საკითხებთან დაკავშირებით, რაზეც ჰქონდა საუბარი და ეს კიდევ ერთხელ გავიმეორებ უბრალოდ საზოგადოებისთვისაც რომ იყოს გასაგები. ეს უკავშირდება სქესობრივი დანაშაულების მარეგულირებელი კანონმდებლობის სტამბულის კონვენციის დებულებებთან. შესაბამისობის უზრუნველსაყოფად აუცილებელი ცვლილებების დაგეგმვის მიზნით პირველი საუკეთესო საერთაშორისო გამოცდილების შესწავლა რა ძირითადი სახესაობებია და თითოეული მათგანის უპირატესობებისა და ნაკლოვანი მხარეების შესწავლა ცალკეული დანაშაულების მიხედვით რომელსაც ესაჭიროება ცვლილება და მეორე საკანონმდებლო ცვლილებებით მოსალოდნელი შესაძლო რისკების იდენტიფიცირება რომელთან დაკავშირებითაც აუცილებელი ან მიზანშეწონილი იქნება დამზღვევი ღონისძიებების დაგეგმა ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს გამოიკვეთოს მაგალითად არის ტრენინგების ჩატარების საჭიროება და სხვა ეს უბრალოდ უნდა გეგმის სახით უნდა შემუშავდეს და მოკლეული იქნას ვინ უჭერს მხარს ასეთ თემატური მოკლევის ჯგუფის შექმნას დიდი მადლობა მიღებულია ერთხმა და აღარ ვიკითხავ წინააღმდეგობაზე დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის და არ ვიცი კიდევ ერთხელ მოწოდება დაგმობასთან ერთად რა თქმა უნდა იმ სისაძაგლისა რასაც ხედავთ ფემიციდის სახით მანკიერებას და ავადმყოფობას ჩვენი საზოგადოებისთვის დამახასიათებელს იმავდროულად მოწოდება სურვილი რომ რაც შეიძლება აქტიური იყოს და კონსოლიდირებული ძალისხმევა ასეთი ტიპის სამართალდარღვევების პრევენციისთვის მათ შორის ეს უდაოდ მნიშვნელოვანი გახლავთ დიდი მადლობა